ახალციხისაჯარო და კერძო სკოლებში მე-12 კლასელებისათვის ბოლოზარი დაირეკა. ახალგაზრდებმა სწავლის დასრულება სხვადასხვა ღონისძიებით აღნიშნეს. ამასთან დაკავშირებით ახალციხის მერიამ ქალაქის სკოლის მოსწავლეებს სიმბოლურ საჩუქრად ხატები გადასცა. მუსლიმი სარწმუნოების წარმომადგენლებმა კი ნახატები მიიღეს. აღნიშნულისათვის ადგილობრივი ბიუჯეტიდან 2000 ლარი დაიხარჯა. ახალციხის საჯარო სკოლებში ბოლოზარი დღეს 281 მოსწავლისათვის დაირეკა. Ახალციხის მერიამ ყველა სკოლას გადასცა სიმბოლური საჩუქრები, ხატები ულოცავ ამ ბავშვებს. კურსდამთავრებას ულოცავ ამ დღეს, დაესწრონ ყველაფერ კარგს და უსურვებ წინსვლას და წარმატებებს ყველანაირად. ყველა მე-12 კლასელს მე მინდა მიულოცო სკოლის დამთავრება, უსურვო ღირსეული მოქალაქეები ყოფილიყვნენ და თავისი საქმის პროფესიონალები. ყველას ეამაყოს ამ ბავშვები. დღეს ჩვენთვის ძალიან ბედნიერი დღეა. მართლაც არასდროს მეგონა, რომ ესეთი დღე დადგებოდა ჩემს ცხოვრებაში. ძალიან მიხარია, მინდა ყველა მე-12 კლასელს მივულოცო სკოლის დამთავრება, უსურვო წინსვლა ცხოვრებაში.